პირდაპირ ეთერშია ქრონიკა ოფსაიდზე. ლევან კვატაშიძესთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ქრონიკაში 2 საათზე თქვენ ნახავთ. დაავადებათა კონტროლის ცენტრის სანგარიში, როგორ აისახა COVID ვირუსი სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფებზე პირდაპირ ჩართვა ქრონიკაში. ჭყონდიდის ეპარქიაში მიმდინარე დაპირისპირების მონაწილე მხარეები პოლიციის განყოფილებაში გამოკითხვაზე იმყოფებიან. საქართველოს COVID პანდემიის ისტორიაში დღეს გარდაცვალების ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელი გამოვლინდა. გასული დღეღამის განმავლობაში ვირუს 62 ადამიანი ემსხვერპლა. ჯამში გარდაიცვალა 10,300 ადამიანი. 2021 წლის 1 ოქტომბრის მდგომარეობით COVID-19-ით გარდაცვალების მაჩვენებელი 1,000,000 მოსახლეზე 2,399 ადამიანს შეადგენს. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ანგარიშია აღნიშნული, სადაც ასევე საუბარია ვაქცინაციის ეფექტიანობაზე. გარდაცვლილთა და დაავადებულთა მაჩვენებლებზე, მათ შორის რა გავლენა მოახდინა ვირუსმა სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფებსა და ორსულ პაციენტებზე. ლევან მორჩიაშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში და გაგვაცნობს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მიერ გამოქვეყნებულ ანგარიშს. ლევან, გისმენთ. ისრაზეც აქამდე ეპიდემიოლოგები აქტიურად საუბრობენ და დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის კვლევითაც დასტურდება. გვიცავს თუ არა ვაქცინას სიკვდილისგან ამკითხვაზე პასუხი რიცხვებშია. 2021 წლის მარტი-სექტემბრის სტატისტიკა გვიჩვენებს, რომ 800,000-ზე მეტი აცრილი ადამიანიდან ვირუსი დაინფიცირდა მხოლოდ 10%. ჰოსპიტალიზებული პაციენტებიდან კი სრულადან ნაწილობრივ აცრილი მხოლოდ მოქალაქეების 6% იყო. რაც შეეხება გარდაცვალების სტატისტიკას, 5,000-ზე მეტი გარდაცვლილიდან აცრილი მხოლოდ 1.5% მიესადი იყო. ვირუსით დაღუპულთა 99%-ამდე, ანუ თითქმის აბსოლუტური უმრავლესობა აუცრელი იყო. ახლა რაც შეეხება ორსულებს, ანგარიშით ირკვევა, რომ 1 ოქტომბრის მდგომარეობით ორსულებში კორონავირუსით ინფიცირების ჯამური რაოდენობა 7,338 შეადგენდა. 17 გარდაიცვალა და მათ შორის არც ერთი არ იყო აცრილი. საინტერესოა ინფიცირების დინამიკა ბავშვებში. ანგარიშის მიხედვით, 1 ოქტომბრის მდგომარეობით 18 წლის ასაკის ჩათვლით კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა შეადგენდა 90,680 ბავშვი, რაც ინფიცირებულთა მთლიანი რაოდენობის მხოლოდ 14.8%-ია. მოსახლეობის 5-10%-ის განწყობის გამო 80-90% მოსახლეობის დატოება მაღალი რისკის ქვეშ არის სრულად მიუღებელი. ჩვენი მოსახლეობის ინტერესი დღეს არის უსაფრთხო ცხოვრება და დაცვა ინფიცირებისგან. უსაფრთხო ცხოვრებას, ინფიცირებისგან დაცვას განაპირობებს მხოლოდ ორჯერადი ვაქცინაცია. ის მაჩვენებლები, რომლებიც დაავადებათა კონტროლის ეროვნულმა ცენტრმა გამოაქვეყნა, რომ 5,900 გარდაცვლილიდან 99% არავაქცინირებულია, აი ამის ნათელი დადასტურება, რატო ვამბობთ, რომ ვაქცინაცია არის აუცილებელი. ეპიდვითარების გაუარესების ფონზე იმუნიზაციის საბჭო 12-დან 15 წლამდე ასაკის ბავშვების აცრაზაც იმსჯელებს. საუბარია იმ მოზარდებზე, რომელთაც სამედიცინო გართულება არ აქვთ. დღეისთვის სრულად აცრილია რისკ ჯგუფში მყოფი 12-დან 15 წლამდე ასაკის 106 ბავშვი, ხოლო 16-დან 17 წლის მოზარდებს შორის დაახლოებით 10,000-ზე მეტი ფაიზერის ვაქცინით აიცრა. აქტიური მსჯელობა მიმდინარეობს ასევე ეგრეთ წოდებულ მწვანე ბარათებთან დაკავშირებითაც. კონცეფცია ჯანდაცვის სამინისტროს უკვე მზად აქვს, თუმცა დისკუსია გამოყენების წესთან დაკავშირებით ამდრომდე გრძელდება. დღეში 3000 კაცი იცრება, ნაცვლად 50,000 ადამიანისა. ამიტომ მწვანე COVID პასპორტის შემოღება რას ნიშნავს? იმას, რომ ყველა ის ადამიანი, ვინც არ იქნება ორჯერადად აცრილი, ან არ ექნება COVID-ი გადატანილი ბოლო 6 თვის მანძილზე, ან არ ექნება ბოლო 72 საათში გაკეთებული PCR ტესტი, მას შეზღუდება გარკვეული აქტივობები, მაგალითად გარკვეულ საჯარო სივრცეებში დაშვება, ვთქვათ, რესტორნებში, სასტუმროებში, სხვაგან და ასე შემდეგ. ეს თელმა ცივილიზებულმა სამყარომ უკვე მიიღო, ძნელად, ტკივნეულად, მაგრამ მიიღო. თქვენ ნუგონიათ, რომ მარტო საქართველოში ეწინააღმდეგებიან ამას? იქნება პროტესტები, რა თქმა უნდა, მაგრამ საჭიროა მიიღოთ არაპოპულარული გადაწყვეტილებები. ეპიდვითარება მძიმდება, სპეციალისტები კი დამაიმედებელ პროგნოზს ვერ აკეთებენ. უფრო მეტის ვარაუდობენ, რომ მომდევნო თვეებში ინფიცირებულთა დღიურმა რიცხვმა შესაძლოა 8,000-საც გადააჭარბოს. 5,340 ინფიცირებული და 62 გარდაცვლილი პაციენტი. ასეთია საქართველოსთვის 5 ნოემბრის COVID სტატისტიკა.
მადლობა ქრონიკის სტუდიიდან ლევან მორჩიაშვილი საუბრობდა. ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიგარაძე ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს კელი დეგნანს შეხვდა მხარეებმა ქვეყანაში არსებული ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა და საპასუხო ღონისძიებები განიხილეს. შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი თემა ვაქცინაციის პროგრამის გაფართოება და ამ კუთხით ბიზნესის აქტივაცია ასევე მწვანე საშვების საკითხი იყო. Დღეს ჩვენ გვქონდა შეხვედრა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩთან. ჩვენ მოვახსენეთ მასზე იმ ეპიდვითარებასთან მიმართებაში, რაც დღეს საქართველოში გვაქვს. ასევე განვიხილეთ საკითხი ვაქცინაციის პროცესთან მიმართებაში, თუ რა შეფერხებები არის, რა არის ამის მიზეზი და მისგან მოვისმინეთ ასევე სხვადასხვა რეკომენდაცია, თუ როგორ წარიმართა პროცესი ამერიკის შეერთებულ შტატებში, როგორი იყო მწვანე პასპორტის ამოქმედება, რა რეზისტენტობა იყო მოქალაქეების მხრიდან და ასევე ბიზნესის მხრიდან და თუ როგორ შეიძლება ამასთან მიმართებაში აქტიურად ვიმუშაოთ იმისათვის, რომ საქართველოშიც შემოღებული იყოს ეს პასპორტი COVID პანდემიის მართვის სასარგებლოდ. ჯანდაცვის სამინისტროს ხედვით მნიშვნელოვანი არის მწვანე პასპორტის ამოქმედება, ვინაიდან დღესდღეობით ჩვენ გვყავს 40,000 მოქალაქეზე მეტი, ვინც ბინაზე მკურნალობს და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის, რომ მათი გადაადგილება გაკონტროლებული იყოს და ეს დაიცავს რა თქმა უნდა სხვა მოქალაქეების უსაფრთხოებას. კონდიდის ეპარქიაში განვითარებული ხმაურიანი პროცესების შემდეგ დაუმორჩილებელი განკვეთილი სასულიერო და სამოქალაქო პირები მარტვილის პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანეს. ისინი ამ დრომდე გამოკითხვაზე რჩებიან. ამასთან ცნობილია, რომ ინციდენტის დროს დაზიანდა საპატრიარქოს კუთვნილი ტექნიკა. აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით დაწყებულია გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 195 მუხლით, რაც სხვის სინივთის დაზიანებას გულისხმობს. კონდიდის ეპარქიის სალხინოს მონასტერთან კვლავ პოლიცია მობილიზებული, მიმდებარე ტერიტორიაზე იმყოფებიან განკვეთილ სასულიერო პირთა ნაწილი და მრევლი. შეკრებილები მონასტრის ეზოში შესვლას ითხოვენ და მეუფე სტეფანეს გადაწყვეტილებას არეთანხმებიან. მე ვარ ჩოხოსანი, ხო სენაკიდანა ვარ? ჩამოვედი სენაკიდან იმისათვის, რომ ჩვენი პატრიარქი არის შეურაცხყოფილი, ხო შეურაცხყოფა მიაყენეს. ძალით არავინ არ გამოუყანი არავის. არავის ძალა არ ხმარია. არაფერი, წირვა ტარდება ყველგან მთელ ტერიტორიაზე. ჭყონდიდის ეპარქიაში სიტუაცია დღეს დილიდან დაძაბული იყო. განკვეთილ სასულიერო პირებს თავდაპირველად ეპარქიის დატოვება მოსთხოვეს, რადგან მათ მონასტერში ყოფნის სვა და გუშინა მოეწურათ. სწორედ ამ გადაწყვეტილებას მოჰყვა ხმაური და დაპირისპირება. ადგილზე სამართალდამცველები გამოიძახეს და დაუმორჩილებელი სასულიერო პირები ეპარქიის ტერიტორიიდან იძულებით პოლიციის თანხლებით გაიყვანეს. ისინი აცხადებენ, რომ მეუფე სტეფანეს გადაწყვეტილებას არ ემორჩილებიან, ეპარქიის დატოვებას არაპირებენ და წმინდა სინოდის შეკრებას ითხოვენ. მათი განმარტებით მხოლოდ სინოდის გადაწყვეტილებას დაემორჩილებიან. შეგახსენებთ, ჭყონდიდის მიტროპოლიტმა მეუფე სტეფანემ 15-მდე სასულიერო პირს ღვთელმსახურება რამდენიმე თვის წინ აუკრძალა და მონასტრიდან განკვეთა. ჭყონდიდის ეპარქიაში სასულიერო პირებს შორის დაპირისპირება 2019 წლიდან დაიწყო, მას შემდეგ რაც ეპარქიის ყოფილი წინამძღვარი პეტრე ცავა საპატრიარქო მღვდელმთავრობიდან გაათავისუფლა. შემოვიდნენ დაძარში გაკ მამაოები, როცულობდნენ, დილის ლოცვებს ატარებდნენ. შემოვიდნენ ჩოხოსნები, მეუფესთან ერთად მოყვა სპეცნაზი, ქუთაისი, მარტვილი, ყველა ერთად გაერთიანებული გაყარეს მამაოები. მამაო დააკავეს, მერე ბასილი დააკავეს და დაიკავეს ის ადგილები, სატრაპეზოში შევიდნენ. კელიებში ზიან ახლა მაგათი წარმომადგენლები. ელენე ხოშტარია საკანონმდებლო ორგანოში შიმშილობას განაგრძობს. დეპუტატი დღეს პარლამენტის თავმჯდომარე მოინახულა. კახა კუჭავა მხოლოდ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობით დაინტერესდა და როგორც შეხვედრის შემდეგ განმარტა, პარლამენტში მუშაობს ექიმი და ელენე ხოშტარიას მისთვის მიმართვა ნებისმიერ დროს შეუძლია. დროას ლიდერი კი ამბობს, რომ თუ მის შიმშილობას შედეგი არ ექნება, პროტესტის გამწვავებაზე იფიქრებს. მაინტერესებდა, ჰქონდა თუ არა ყველანაირი პირობა აქ, მინდა ყველა მიცოდეს, რომ პარლამენტში მთელი დღის განმავლობაში ასევე ექიმი მუშაობს და თუ საჭირო იქნება, ყოველთვის იქნება გამოყენებული მისი მომსახურებაც. და უბრალოდ მაინტერესებდა, თუ რამე აკლდა პირობებიან, ასე შემდეგ ყველაფერს არის კმაყოფილი და ხაზზე ვიქნები თუ საჭირო იქნება. არ გვისაუბრია ჩვენ ელენეს ჯანმრთელობისგან და არაფერზე. ყველა ადამიანს აქვს შიმშილობის უფლება, ეს მათი უფლება არის. ჩვენთვის მთავარი არის, რატომაც მოვედი, რომ რამე ხო არ აკლია, ან ჯანმრთელობის მდგომარეობა როგორია და მაქსიმალურად კონდეს ყველანაირი პირობა.
სამხრეთ კავკასიაში ვიზიტის ფარგლებში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილის თანაშემწე საქართველოს პრემიერ-მინისტრს შეხვდა. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით, ერიკა ოლსონთან შეხვედრისას ირაკლი ღარიბაშვილმა ხაზი გაუსვა ამერიკის ურყევ ორპარტიულ მხარდაჭერას საქართველოს მიმართ, რის შედეგადაც ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე ქვეყანამ არაერთი მიმართულებით მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია. შეხვედრაზე საუბარი შეეხო შავი ზღვისა და სამხრეთ კავკასიის რეგიონში არსებულ უსაფრთხოების გარემოსა და გამოწვევებს. ასევე აღინიშნა, რომ საქართველო რჩება რეგიონში ამერიკის ერთგულ და საიმედო მოკავშირედ. საქართველოში ვიზიტის ფარგლებში ერიკა ოლსონი ასევე შეხვდება პოლიტიკური სპექტრის წარმომადგენლებს და ესწრება კულტურულ ღონისძიებას და გაეცნობა საელჩოს მიერ მხარდაჭერილ პროექტებს, რომელიც ამერიკა საქართველოს სტრატეგიულ მიზნებს ავითარებს. ირაკლი ღარიბაშვილი ამერიკის პრეზიდენტის მიერ ორგანიზებულ ვირტუალურ სამიტში მიიღებს მონაწილეობას. სამიტის გამართვის შესახებ ინფორმაცია უცხოურ მედიაში დღეს გავრცელდა. ღონისძიებაში მონაწილეობას მიიღებენ მიწვეული ქვეყნის მთავრობები, სამოქალაქო საზოგადოებებისა და კერძო სექტორის წარმომადგენლები. სამიტის დღის წესრიგშია მსოფლიოში დემოკრატიის წინაშე არსებული გამოწვევები. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწის მოადგილის ერიკა ოლსონი საქართველოში ვიზიტის მნიშვნელობა უკვე შეფასდა მართულ გუნდში. ქართველოს ნებაში ამბობენ, რომ ეს ვიზიტი საქართველოსა და ამერიკას შორის ძლიერი მაღალი დონის სტრატეგიული თანამშრომლობის კიდევ ერთი დადასტურებაა. წლების განმავლობაში ის გახდა ცენტრის დირექტორი, რომელიც ნატოში და ეუთოში თანამშრომლობის საკითხებს კურირებდა ჩვენს რეგიონში. Да, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ გამოსილების, ამ კომპეტენციის ადამიანი დემოკრატიული არჩევნების ჩატარების შემდეგ სტუმრობს საქართველოს. რა თქმა უნდა, ეს გახლავთ კიდევ ერთი დადასტურება საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ძლიერი და მაღალი დონის სტრატეგიული თანამშრომლობის, რამდენიც ჩვენთვის ცნობილია ის რეგიონში სხვა ქვეყნებსაც სტუმრობს ამ კვირის განმავლობაში და ეს ძალიან მნიშვნელოვანია როგორც რეგიონის უსაფრთხოებისთვის, ასევე საქართველოს შემდგომი განვითარებისთვის. კარდული ოცნების თავმჯდომარის ინფორმაციით, მიხელ სააკაშვილი საკვებს და ლიმონადს იღებს. ირაკლი კობახიძე იმედი ლაივში ასევე თქვა, რომ სააკაშვილი არის პატიმარი, მას აქვს შეფარდებული შესაბამისი სასჯელი და ის ბოლომდე უნდა მოიხადოს. ვიცი, რომ ეს კაცი ჯამს და სვავს და ამას მაღალი ციხე ლაბარაკობს. დაარჩენზე ალბათ შესაბამისი უწყებები გასცემენ ყველას პასუხს. 3 ლიტრი ლიმონადი რო დავლიო, მეც გავხდები ალბათ ცუდად. ნუ ახლა რას ვსვამ კაც, 3 ლიტრი ლიმონადი უნდა და სვავს. ახლა ვერაფერს ვერ ვსვამ. მისი უფლებაა, პატიმრის უფლებაა. სააკაშვილი არის პატიმარი, მას აქვს შეფარდებული შესაბამისი სასჯელი და ბოლომდე უნდა მოიხადოს, რა თქმა უნდა, კანონის შესაბამისად ეს სასჯელი. რა დონემდე მიდის ამათი პიარის რაღაცა და ტექნოლოგიასაც ვერ დაარქვი ამას, იმდენად უხეში რამეა რა. კაცი თავის ნებით ჩემშილობს. თან ყოვლად უსაფუძვლოდ საბაბიც კი არ აქვს ამისთვის და თურმე სხვა კლავს. შეწყვეტა შემშელობა და დამთავრდება ყველაფერი. ირაკლი კობახიძე ოპოზიციური პარტიების მიერ გამართული და ასევე დაანონსებული აქციები შეაფასა. ქართული ოცნების თავმჯდომარის თქმით, გამართლდა მართველი გუნდის მოლოდინი, რომ ოპოზიცია არა არჩევნებისთვის, არამედ სწორედ აქციებისთვის ემზადებოდა. ჩვენ თავიდანვე ამბობდით ამას, რომ რადიკალური ნაწილი ოპოზიციის ემზადებოდა არა არჩევნების დღისთვის, არამედ არჩევნების მომდევნო და მომდევნო დღეებისთვის. და ეს ასეც არის, ხო, ყველა დავრწმუნდით ამაში, თუმცა ეს არაფერია, ხო, გამართეს რამდენიმე აქცია, სადაც შეკრებეს 400-500 კაცი სხვადასხვა რეგიონში და ნუ აქაც შეიგრებებიან 6 ნოემბერსაც, 6 ნოემბერს 6 საათზე ისდებიან, 6000 კაცი შეკრებან. მათი კოდი გაშიფრეს, შეესწებიან რაღაცებს გააკეთებას, მაგრამ ყველა ხედავს, რომ არანაირი რესურსი მათ არ აქვთ, არც ქუჩის, არც არჩევნების, არც არაფრის. გირჩმა ახალი კანონპროექტი შეიმუშავა, რომლითაც მარიხუანის მოხმარება და შეძენა შენახვა სისხლის სამართლის წესით აღარ დაისჯება. პარტიის ლიდერი იაგო ხვიჩია აცხადებს, რომ როცა საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით მარიხუანის მოხმარება ლეგალურია, არ შეიძლება ადამიანებს მაინც აკავებდნენ. მისივე ინფორმაციით, მარიხუანის შეძენა შენახვის საქმეზე 311 ადამიანი პრობაციონერია, 84 კი პატიმრობაში რჩება.
ჩვენ ახლა შემოგვა კანონ პროექტი, რითაც სისხლის სამართლის სფეროდან საერთოდ ამოდის მცენარე მარიხუანას და კანაფის კანაფთან დაკავშირებული ურთიერთობები და ეს იქნება ადმინისტრაციული სამართალდარღვევის საქმე. ანუ ამ კანონ პროექტით ეს ქმედება ისევ რჩება ზოგადად სამართლით დაცულ სფეროში, ესე რომ ვთქვათ, ბრალებში, ანუ ადმინისტრაციული სამართლის რეგულირების ქვეშ, მაგრამ ეს კანონპროექტი არის კანონპროექტი, რომლის მიღების შემთხვევაშიც კანაფის გამო არავინ არ იჯდება ციხეში, არც ახლა და არც მომავალში. ჩვენ გვინდა, რომ გადავდგათ პირველი ნაბიჯი და ერთმანეთს შეუთანხმდეთ იმაზე, რომ კანაფის პროდუქტების გამო და მისი მოხმარების გამო ერთმანეთს არ ვიჭერთ. ნებისმიერი ინიციატივა, რომელიც დარეგისტრირება საქართველოს პარლამენტში, შესაბამის დარგობრივ კომიტეტთან და ჩვენ გვექნება უნებრივ ფრაქციაში კონსულტაციები და მხოლოდ ამის შემდგომ შეიძლება რომ გარკვეულ დეტალებზე ვისაუბროთ. რაც შეეხება კანაფის მოხმარებას საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შესაბამისად, ჩვენ თავის დროზე მივიღეთ ცვლილებები კანონში, რომლის მიხედვითაც მოხდა რომ მხოლოდ ადმინისტრაციული წესით შეიძლება დაჯარიმდეს მოხმარებელი, კანაფის მოხმარებელი ადამიანი. ვაქცინაცია სოფლად აქტიურ ფაზაშია. აჭარის ჯანდაცვის მინისტრი ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში ჭარნალის სამედიცინო ამბულატორიაში COVID საწინააღმდეგო ვაქცინაციის პროცესს ადგილზე გაიცნო. ამასთან გრძელდება ვიზიტები სოფლის ამბულატორიებში. ამ დროისთვის აჭარაში სულ 218.525 დოზა ვაქცინა ადმინისტრირებული. ჩვენ დღეს რეგიონში შედარებით მშვიდი ეპიდემიოლოგიური სიტუაცია გვაქვს ვიდრე სხვა რეგიონებში, მაგრამ ეს არ არის გარანტი იმისა, რომ მომდევნო დღეების სიტუაცია იქნება მსგავსი, თუ რა თქმა უნდა ვაქცინაციის ტემპი არ გაიზრდება. თითოეული ამბულატორიის თემის სამედიცინო პუნქტის დონეზე სამინისტრო, სოფლის ექიმები და თვითმართველობების სამსახურები ძალიან აქტიურად მუშაობენ, რაც უფრო მეტ მოქალაქეს მოვიზიდავთ, დავარწმუნებთ ვაქცინაციის მნიშვნელობაში და ჩავატარებინებთ იმუნიზაციას, რა თქმა უნდა ეს იქნება ჩვენი მიზანი. და ჩვენ ვცდილობთ წლის ბოლომდე მინიმუმ 60% სამიზნე მოსახლეობის დავფაროთ. გავეკეთე ორივე ვაქცინა, გრიპისაც და ფაიზერით. მოუწოდებ ყველა ქართველს, ოჯახის, რომ დავიცვათ ერთმანეთს და გავეკეთოთ აუცილებლად. დიდი ოდენობით სხვისი ქონების მოტყუებით დაუფლების ფაქტზე რუსეთის მოქალაქე დააკავეს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით. ბრალდებულმა ორი მიწის ნაკვეთის თაღლითურად დაუფლების მიზნით ერთ-ერთი კომპანიის ძილის ნასყიდობის ხელშეკრულება გააყალბა. დანაშაული სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 6-დან 9 წლამდე ვადით. გამოძიებით ადგილა, რომ ბრალდებულმა სხვა პირების დახმარებით ქალაქ თბილისში მდებარე ერთ-ერთი კომპანიის საკუთრებაში რიცხული ჯამში 57.800 კვადრატული მეტრი მოცულობის ორი მიწის ნაკვეთის თაღლითურად დაუფლების მიზნით გააყალბა აღნიშნული კომპანიის წილის ნასყიდობის ხელშეკრულება, რომლის საფუძველზეც გახდა მისი ერთპიროვნული დირექტორი და დამფუძნებელი, რის შემდგომაც მიწის ნაკვეთები გადააფორმა თავისივე სახელზე რეგისტრირებულ სხვა კომპანიაზე. დანაშაულებრივი განზრახვის სისრულეში მოყვანის შემდგომ ბრალდებული გეგმავდა მიწის ნაკვეთების იპოთეკით დატვირთვას 200.000 დოლარამდე თანხის დაუფლების მიზნით, რა დროსაც მოხდა მისი დაკავება. გამოძიების პროცესში მიწის ნაკვეთებს დაედო ყადაღა, წინასწარი მონაცემებით მიწის ნაკვეთების საბაზრო ღირებულება აღემატება 16 მილიონ ლარს. კულტურის მინისტრი დოლოჭობის ტაძრის მდგომარეობას გაეცნო, გაირკვა რომ 2018 წელს კონკრეტული ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელების პროცესში მდინარე დურუჯისთვის კალაპოტის შეცვლის შედეგად ტაძრის ტერიტორია მდინარის წყლით პერიოდულად იტბორებოდა, რაც ნაგებობას საფრთხეს უქმნის და აზიანებს. უკვე მიღებულია გადაწყვეტილებაც, რომ პირველ ეტაპზე ტაძრის დღევანდელ მდგომარეობას შეაფასებენ და ამის შესაბამისად შედგება ტაძრის გადარჩენის სამოქმედო გეგმა. მნიშვნელოვანია ეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი ჩვენთვის, ვინაიდან ჩვენი უწყების მიერ უკვე კონსერვაცია და შენახვა შენარჩუნების სამუშაოებია განსახორციელებელი, მით უმეტეს, როდესაც ვიცით, რომ აქ ამ აღმოჩენას დროდადრო აზიანებს მოვარდნილი წყალი და ჩვენ შევთანხმდით არქეოლოგ ბახტაძესთან ერთად, რომ ჩვენი ძეგლთა დაცვის სააგენტო კულტურულ სამინისტროს ზედამხედველობის ქვეშ ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ეს აღმოჩენა გადარჩეს, შენარჩუნდეს და გახდეს ძალიან დიდი მიზიდულობის ადგილი. უკვე დაიძრა ეს საქმე და უკვე ჩანს კონტურები, როგორ გაკეთდება ეს საქმე. ნამდვილად ეს წყალი სხვა მხრივ გაივლის და აღარ დაიტბორება, მაგრამ რაც უკვე გაფუძდა და რაც ბოლომდე მისოყვანია, ის კიდევ გამოინახება ალბათ სახლების შიგნით კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს და კულტურის სამინისტროს წიაღში.
საქართველოსა და გერმანიას შორის განვითარების სფეროში თანამშრომლობის შესახებ სამთავრობო მოლაპარაკებების ფარგლებში რამდენიმე მნიშვნელოვანი შეთანხმება გაფორმდა. დოკუმენტებს ხელი მოაწერეს ფინანსთა მინისტრმა ლაშა ხუციშვილმა და გერმანიის ელჩმა ჰუბერტ კნირჩმა. დოკუმენტები ითვალისწინებს გერმანიის მიერ საქართველოსთვის 5 მილიონ ევროზე მეტი ოდენობის დამატებითი გრანტის გამოყოფას პროექტისთვის სახელწოდებით „ბიომრავალფეროვნება და მდგრადი ადგილობრივი განვითარება“. Germania არის საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი, გერმანიის მთავრობა აქტიურად უჭერს საქართველოს მხარს არაერთი რეფორმის მიმართულებით, მათ შორის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება არის ენერგო სექტორი და ენერგო სექტორში განხორციელებული ინვესტიციები. დღეს მორიგი ეტაპი იწყება გერმანიის მთავრობასთან ჩვენ თანამშრომლობის, კონკრეტულად საქმე ეხება ინოვაციურ ტექნოლოგიებს მწვანე ენერგეტიკაში, ეს არის მაგალითად წვანი წყალბადი. ძალიან გვეამაყება, რომ საქართველო იქნება ერთ-ერთი პირველი რეგიონში, ვინც გერმანელი პარტნიორების ხარდაჭერით ამ ტექნოლოგიას აქცევს რეალობად. დაიმართა წარმატებული მოლაპარაკებები გერმანიისა და საქართველოს მთავრობებს შორის. დღეს ხელი მოვაწერეთ რამდენიმე შეთანხმებას. მთლიანობაში ჩვენ 85 მილიონ ევროს გამოვყოფთ ენერგოეფექტურობისთვის, დაცული ტერიტორიების გაფართოებისა და ბიომრავალფეროვნებისთვის. ამ პროექტების მხარდაჭერით კვლავ განვაგრძობთ ძალიან წარმატებულ თანამშრომლობას საქართველოსთან, რომელიც 30 წლის წინ დაიწყო. გერმანია საქართველოს განვითარების თანამონაწილეა და ვამაყობთ იმით, რომ ამ პროცესში შეგვაქვს ჩვენი წვლილი. 2004 წელს მოკლული ბუტარობაქიძის მამა სოსო რობაქიძე პატიმარ სააკაშვილთან შეხვედრას ითხოვს, აცხადებს, რომ ის როგორც რეჟიმის მთავარი წარმომადგენელი უნდა დაისაჯოს იმ ძიმე დანაშაულებისთვის, რომელიც ნაციონალური მოძრაობის მართველობის 9 წლიან პერიოდს უკავშირდება. ხალბატონ გიურის რა უფლება აქვს, როცა საუბრობს? მაგალითად, ყობა დავითაშვილის მშობლები არ ყავდა, არ იყო არ დედიშვილი, არც მამიშვილი? რო კლავდნენ? ცინდელიანს დედამამა არ ყავდა? საერთოდ საფლავი რო არა აქ ადამიანს? მიშვილს უკრავენ თვალწინ, ჩვენ არ მოგვიკლეს თვალწინ შვილები. ჩამოდით მშობლები და დავანახოთ რამდენი ვართ. იმაზე 10 ჯერ მეტი ვართ, ვინმე მიტინგზე მიდის ნაციონალური მოძრაობის ხალხი. მე უნდა ვნახო სააკაშვილი და გამოვიტან ნაღდამბავს იქიდან, ჭამს, არ ჭამს, სვამს, არ სვამს, თუ რა დღეშია რა. ზუსტად ვიცი, რომ 31 დღე ადამიანი რო შიმშილობს 31 დღეს. ფანჯარასთან ვერავა და ხელს ვერავის ვერ დაუკნე. პირველი ვიქნები, რომელზეც ხელს არ მოვაწერ ნიშას სიმდიდზე. უნდა გადარჩეს, რა თქმა უნდა, ეს თავრობის ხელიდან არ უნდა მოკვდეს. ღმერთი ისედაც დაჯდის მაგას. 2007 წლის 7 ნოემბერს განვითარებული მძიმე მოვლენებიდან 14 წელი სრულდება. ამ თარიღთან დაკავშირებით კვირას რუსთაველის გამზირზე 17 საათიდან აქცია გაიმართება. პარლამენტის შენობის წინ ის ადამიანები შეიკრიბებიან, რომლებმაც წლების წინ საკუთარ თავზე გამოსცადეს რეჟიმთან ბრძოლა და რომელსაც მშვიდობიანი მოქალაქეები ემსხვერპლნენ. 7 ნოემბერს დაგეგმილ შეკრებას უერთდებიან ყოფილი პოლიპატიმრები ადამიანის უფლებებისთვის. შეფაქტი დაწერა იგივე დრო 14 წელი გავიდა იმ 7 ნოემბრის მერე, როდესაც სააკაშვილმა და მისმა ავტორიტარულმა რეჟიმმა პარლამენტის წინ დაარბია მოშიმშილეები. დაზარალებული ჯგუფების წარმომადგენლები გეგმავენ ზეგ 5 საათზე 7 ნოემბრის აღნიშვნას. ჩვენი ორგანიზაცია უერთდება 7 ნოემბრის საპროტესტო აქციას და კიდევ ერთხელ შევახსენებთ, როგორც ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას, ისე იმ პოლიტიკურ ძალას, რომელმაც ეს საშინელი დარბევა მოაწყო 14 წლის წინ, რომ ეს აღარასოდეს აღარ უნდა განმეორდეს, მაგრამ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს რეჟიმი, რომელმაც ეს სასტიკი დანაშაული ჩაიდინა. ევროპა ისევ კორონავირუსის პანდემიის ეპიცენტრია. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ევროპის ბიუროს ხელმძღვანელი ამბობს, რომ ევროპის ქვეყნების უმეტესობაში ახალ ეპიდაფეთქებას ებრძვიან. ჰანს კლუგე უახლოეს 3 თვეში ევროპის კონტინენტზე კორონავირუსით კიდევ 9.5 მილიონი ადამიანის გარდაცვალებას ვარაუდობს. კრიზისის მიზესად ჯანმო ვაქცინაციის არათანაბარ ტემპებსა და ევროპის ქვეყნებში საკარანტინო ნორმების შემსუბუქებას ასახელებს. ინფიცირებულთა და გარდაცვლილთა დღიური მაჩვენებლით ევროპის კონტინენტზე რუსეთი, უკრაინა და რუმინეთი ლიდერობენ.
Oxford's University of Medicine has აღმოაჩინეს გენი, რომელიც COVID-19-ით გარდაცვალებისა და ფილტვების გათიშვის რისკს აორმაგებს. Კერძოდ, ამ რისკის მატარებლები სამხრეთ აზიური წარმომავლობის ადამიანები არიან. Კვლევის თანახმად, მაღალი რისკის შემცველი გენი სამხრეთ აზიური წარმომავლობის ადამიანთა 60% და ევროპული წარმომავლობის 15% აქვს. Oxford's University's მკვლევართა თანახმად, ვაქცინა ამ რისკების შემცირებაში მნიშვნელოვან როლს ასრულებს. Ლატვიაში დამსაქმებელს უფლება აქვს კორონავირუსზე აუცილებელი თანამშრომელი დაითხოვოს. Შესაბამისი კანონი ქვეყნის პარლამენტმა უკვე დაამტკიცა. Კანონი ძალაში 15 ნოემბრიდან შედის. Დამსაქმებელმა აუცილებელი მუშაკი 3 თვით ჯერ დისტანციურ რეჟიმზე უნდა გადაიყვანოს, თუ ამ პერიოდში მან ვაქცინაციაზე უარი განაცხადა, უფლება აქვს სამსახურიდან გაათავისუფლოს და მხოლოდ 1 თვის ანაზღაურება გადაუხადოს. Სოფლიოში სურსათის ფასმა ბოლო ათწლეულის რეკორდულ ნიშნულს მიაღწია. Გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის განცხადებით საკვების ფასი გასულ წელს 30%-ით გაიზარდა. Სააგენტოს მონაცემების თანახმად ბურღულეულისა და მცენარეული ზეთის ფასი მთელი მსოფლიოს მასშტაბით რეკორდულად არის გაზრდილი. განსაკუთრებით გაძვირდა ხორბალი, რომლის ღირებულებამაც ბოლო 12 თვეში 40%-ით მოიმატა. Мексикаში ჩიაპასის штатში მიგრანტებსა და მექსიკის ეროვნულ გვარდიას შორის შეტაკებაზე ინფორმაცია გავრცელდა. Მიგრანტების განცხადებით დაპირისპირება მათი მიზეზით არ მომხდარა. Პირიქით ძალუნებს მათ შესაჩერებლად ძალის გამოყენებისგან თავშეკავებაც თხოვეს. Ოფიციალურად კი განსხვავებული ცნობა ვრცელდება. ეროვნული გვარდიის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მათ ძალის გამოყენება მას შემდეგ მოუხდათ, როდესაც ქარავნიდან ქვები და ჯოხები დაუშინეს. Glasgow-ში კლიმატური ცვლილებების თემაზე სამიტი გრძელდება. კონფერენციის მეექვსე დღეს განსაკუთრებული ყურადღება ახალგაზრდებსა და საზოგადოებრივ მონაწილეობაზეა გამახვილებული. დღეს დაგეგმილ მარშში ცნობილი ეკოაქტივისტი გრეტა თუნბერგიც ჩაერთვება. Ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკა 4 საათზე დაბრუნდება. Მანამდე კი დღის ყველა სიახლეს გაიცანით იმედი ნიუსჯიზე. ნახვამდის.